ის მითხარით, კაი ყვავილები სად ვიშოვი აქ? რა ჩემი გინდა ბიჭო ყვავილები? გეტყოდი ნანულა რო არ იდეს ეხლა ეგ. მაიცა კაცო, ვინმე მოკვდაა თუ დაბადების დღეზე მიდიხარ? არც ერთი და არც მეორე. ვაიმე! ბადრიჯნები არ გინდა? აი ეხლა ყვავილობს. ო, ყვითელი ყვავილი აქვს არა. ბადრიჯნები. კოლა, შენ მაინც გეკითხა, კაი პასუხი კი გაგცემდი, აი. აჰა, კითხე და თქვი, აბა რა შეგინდა? აა, ეხლა თორე შენ უი! ხო. გამახსენდა. დამბლა კაკო სასახლეში ზაირა რო ცხოვრობს. ხო. მაგასა აქ პარნიკები, რავი, რაღაცა მიხაკები და რაღაცეები. ო, მეც გამახსენდა, ხო. მართლა. ო, შენ გაიხარე, გადამარჩინე. ე, რა გადაგარჩინდა ბიჭო? იცი რა მხელა ძაღლი ყავს მაგაცა? გამოგაჭამს ყველაფერს და ხო. ვერ მოიპარამ ხო, ვერა. გიჟია ეს ჩემისა, რა მოვიპარა ბიჭო, უნდა ვიყიდო. მაგეს ნაკალო ესა. ეს გიჟია, უნდა ვიყიდო ყვავილებში ბურთას არ ბიჭო. გიჟია ვერ არის. მოდი რა.